თქვენთვის რა იყო გუშინდელი მოსმენიდან ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილები და რას მოусმენდა თქვენი აზრით ყველაზე მეტი ყურადღებით ქართულ ცნებაში გადაწყვეტლების მიმღები? Მოგესალმებით ტელემოყურებელს, მიესალმები. Ძალიან მნიშვნელოვანი მოსმენა იყო, იქიდან გამომდინარეც, რომ გზავნილები იყო ძალიან აშკარა, გასაგები. Პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, რაც აქ ხდება და თქვენ ჩამოთვალეთ რეალურად, რაც ახსენეს იქ საქართველოსთან მიმართებაში, დაწყებული ოლიგარქიული მართველობიდან დამთავრებული ინსტიტუტების მიტაცებამდე, რაღაცა კლანური მართველობა სასამართლოში, რა ვიცი, არც ერთი პრობლემა არ იყო გამორჩენილი. Რაზე, ანუ მედიაზე, საზოგადოებაზე, ამომრჩეველზე. Ეხლა რა თუნდა ეხლა ამ ყველაფერს დურბინდი, რომ ეს დემოკრატიული საზოგადოების სურათი არ არის, ხო? დემოკრატიული სახელმწიფო სურათი არ არის. Მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან კარგად ხედავს და ესმის შეერთებულ შტატებს გეოპოლიტიკური მნიშვნელობა საქართველოსი, რომ საქართველო მისი დასაყრდენი უნდა იყოს და ამის გამო რეალურად ამერიკელმა კანონმდებლებმა დაინდეს, ქვეყანა დაინდეს, მოდი ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ აი ამ ყველაფერზე, რაზეც ბათუ საუბრობდა, რომ ამ ქვეყანაში ჯერ კიდევ გვაქვს თავისუფალი მედია, ჯერ კიდევ გვაქვს ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, ხო, პოლიტიკური პარტიები, აი ამას არ შეექმნეს პრობლემა. აი რაში დაინდეს? ნულიდან არ დაიწყოს თავიდან აი ყველაფრის მშენებლობა, ხო? და არ დაინდეს იმაში, რომ შეიძლება უფრო მკაცრები ყოფილიყვნენ, ხო, გაჟღერებულიყო სანქციების საკითხი, ან სხვა საკითხი, პირობითობა დახმარებით ამაზე ისაუბრეს, მაგრამ უფრო მწვავედ შეიძლება და დამდგარიყო ეს საკითხი. მაგრამ სანქციებთან დაკავშირებით დისკუსიაში რად გამორჩებათ ხოლმე, რას ნიშნავს ეს ქვეყნისთვის, აი ზუსტად? ხო, და ანუ ჩემი აზრით აქ რა ხდებოდა, ანუ მათ კიდევ ერთხელ გადააიაზრეს და ჩემი აზრით მათ ძალიან კარგად იციან საქართველოს სტრატეგიული მნიშვნელობა. უბრალოდ ამას ქართული ოცნება იყენებს ჩემი აზრით თავის ინტერესებისთვის, რადგან მათ იციან ეს ყველაფერი, ისინი ცდილობენ, რომ მაქსიმალურად ძალაუფლება შეინარჩუნონ ბოლო მომენტამდე. შესაბამისად, ამაზე იყო საუბარი და ეს მნიშვნელოვანი გზავნილია ჩემი აზრით, რომ დაინდეს საქართველო, რადგან ის ყველავაც არის მათი მეგობარი და პარტნიორი სახელმწიფო. ასევე ყურადღება მინდა გავამახვილო იმაზეც, რომ ანუ აქცენტი, სწორი აქცენტი გაკეთდა, რომ ამერიკელები ვერ იქნებიან უფრო მეტად მონდომებულები საქართველოში ვითარების შეცვლით, ვიდრე ქართველები უნდა იყვნენ. ვიდრე ქართული საზოგადოება და პოლიტიკური კლასი. ანუ ეს აიყო გზავნილი ასევე პოლიტიკური ძალებისთვისაც და საზოგადოებისთვისაც, რომ ნუელით, რომ ჩვენ გადაგიწყვეტთ პრობლემას. ანუ პრობლემა არის თქვენი გადასაწყვეტი, ჩვენ აქ მეგობრები ვართ იმისთვის, რომ დაგეხმაროთ. აი ქართული ოცნებისთვის რა იყო ყველაზე საყურადღებო თქვენი აზრით? აი ისთვის უნდა მიექციათ გუშინ ყურადღება, ასევე ოპოზიციისთვის, რა თქმა უნდა, თუმცა მეტი რამე იყო ასაკურველი ხელისუფლების პასუხისგებლობის ნაწილში. ანუ რა თქმა უნდა, ხა პოლიტიკურმა ძალებმა მათთვის რაც ყველაზე მომგებიანი იყო, ის ხდება ხოლმე, არაფერი უცნაური არა. ის დასკვნები გამოიტანეს, დარწმუნებული ვარ. ქართული ოცნება ამბობს, რომ აგერ, აი ყველა ოპოზიციას ეუბნება, რომ შედი პარლამენტში და რატო არ შედიხარ? და უბნებიანო ვართ ევროატლანტიკურ გზაზე. ხარ თუ ის ახარ რაღაცა. მეორეს მხრივ იგივე უფრო მეტი გზავნილი მოდის ხელისუფლების მიმართულებით, რომ ეუბნებიან, რომ შენ ხელისუფლება ხარ, შენი პრობლემა არის ეს პირველ რიგში, შენზე არის პასუხისმგებლობა კრიზისის მოგვარების და ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ ვერ აგვარებ, აგერა ვართ მოგეხმარებით, მაგრამ ანუ ეს იყო, ანუ ქართული ოცნებისთვის მთავარი გზავნილი უნდა იყოს ის, რომ ყველა ეუბნება, რომ ის არის ხელისუფლება. ქართულ ოცნებას თუ უნდა რომ ვინმე აღიაროს ის ხელისუფლებად, ხო? მაშინ უნდა აიღოს, მაშინ ასევე უნდა აიღოს პასუხისმგებლობა კრიზისის მოგვარებაზე. ესე არ შეიძლება, რომ თან უნდოდეს, რომ ხელისუფლებაში იყოს და თან უნდოდეს, რომ კრიზისის პასუხისმგებლობა არავინ დააკისროს, ხო? ერთი რაღაცები არ ხდება. შესაბამისად, ეგ უნდა გაიგოს, ანუ ხელისუფლება უნდა გაიგოს ის დასავლეთისგან, რომ თუმცა მას ურჩევნია ეს პასუხისმგებლობის გადანაწილება, ალბათ აი ბათუც მინდა შემოიყვანოს. ანუ დადგება ეგ მომენტი, როდესაც ანუ დასავლეთი დაინახავს, რომ ამ ხელისუფლება ის ხელისუფლების ფუნქციებს ვერ ასრულებს ფუნდამენტურად, ხო? მერე სხვა გამოსავალი არავის არ ექნება ისეთ არჩევნებთან მივა საქმე. ოპოზიციისადმი გზავნილი გასაგებია, ანუ მის გარეშე ეს ამბავი ვერ გადაწყდება,
რაღაცის დათმობა მასაც მოუწევს, მაგრამ ქართული პრობლემა ქართველებს გადასაწყვეტია და არ ამერიკელებს.